ჩვენ ცოდვასთან არ ვიბრძვით. ჩვენ გვეცოდება საკუთარი თავი იმ ომში, რომელსაც ცოდვასთან ბრძოლა ქვია, ამიტომ პავლე მოციქული დღეს გვეუბნება სწორედ, რომ ჯერ კიდევ სისხლამდე არ მდგარ ხართ ცოდვის წინააღმდეგ საომრად. ჯერ კიდევ სისხლამდე არ მდგარ ხართ ცოდვის წინააღმდეგ საომრად. გვეცოდება ჩვენი თავი და საკუთარი თავის სიბრალული მინდა გითხრათ, რომ არის ერთ-ერთი გამოვლინება ჩვენი დაცემული ბუნებისა, იმიტომ რომ სიყვარული ვლინდება ბოლომდე თავგანწირვაში. იმას დიდი სიყვარული არ აქვს, არავის ვინც თავითვისი დადოს მეგობრისათვის, ქრისტე ამბობს. ეს ეხება რა თქმა უნდა ყველა ადამიანს და მით უმეტეს ვისაც მე მეგობარს უწოდებ, მაგრამ ქრისტემ გვითხრა, თქვენ მეგობარნი ჩემნი ხართ. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვახსოვდეს, რომ ჩვენ საკუთარი თავისადმი სიბრალული სანამ გვახასიათებს, ჩვენ გაგვიჭირდება ცოდვას ებრძოლოთ, იმიტომ რომ ცოდვა ჩვენ გვაფუფუნებს და გვეფერება და ბძოლა კიდე არ გვსიამოვნებს. შესაბამისად, ამიტომ ვერ ვამარცხებთ ცოდვებს. მერე ასევე აგრძელებს პავლე მოციქული, რომ ფრთხილად იყავით, რომ არავინ მოაკლდეს ღვთის მადლს. ფრთხილად იყავით. ქრისტიანებს ეუბნება, არავინ მოაკლდეს ღვთის მადლს. როგორ მოაკლდება ადამიანი ღვთის მადლს? მოაკლდება იმით, რომ უარს ამბობს მასზე, მასთან თანამშრომლობაზე და რა თქმა უნდა ცოდვის გამო და აგრძელებს და არ იბარტყოს რომელიმე ფესვმა სიმწრისა, რათა არ შეაურუოს და შებილწოს ბევრი თქვენგანი. იბარტყოს, იმიტომ რომ ის ცოდვა იბადება როგორც გულის სიტყვა შიგნით, რომელსაც თუ სული არ გაიფაქიზე და ფხიზლად არ იქენი და მღვიძარეთ, ვერც კი მიხვდები როგორ გაიზდება, ფესვებს როგორ გაიდგავს და მაშინ ღა ამჩნევ, როდესაც ის შენ უკვე გმართავს. ეს უკეთეს შემთხვევაში, იმიტომ რომ არაფხიზელი ადამიანი, სულიერად არაფხიზელი ადამიანი, როგორ წესი ცოდვას ამჩნევს მაშინ, როცა საქმეში აკეთებს უკვე, ან ყვირის, ან ღრიალებს, ან იგინება, ან ჩხუბობს, ან ფიზიკურად რაღაცა საშნელებას ცოდვას ჩაიდეს, როცა უკვე აშავებს, როცა უკვე სიტყვაში ან საქმეში გამოვლინდება, მანამდე კი ვერ ხვდება. და როცა უკვე სიტყვაში და საქმეში ვლინდება, ის ხო უკვე შენი ცოდვაა და სანამ სიტყვაში და საქმეში ვლინდება, შეწყნარებული გულის სიტყვაც უკვე ცოდვა და იმისგან გათავისუფლება ძალიან ძნელია. და ცოდვა ადვილი მოსარევია მაშინ, სანამ ის ჩანასახის მდგომარეობაშია, მაგრამ ის რომ შეამჩნიო, ამას ჭირდება სიფხიზლე და მღვიძარება. მუდმივი მღვიძარება და სიფხიზლე. ეს ნიშნავს გონებით გულში იესოსთან ერთად ყოფობას. სხვა ამისი მეთოდი არ არსებობს. და როცა ჩვენ ამას არ ვაკეთებთ, იცით რა ხდება? აი რაღაცა ოდნავ წარმატება გაქვს სულიერი, განცდა გაქვს ღმერთისა რა გაგიხარდება, ისევ დაეცემი და აი მთელი ცხოვრება ესე გრძელდება. რაღაცა წარმატება ისევ დაცემა, წარმატება ისევ დაცემა და მთლიანობაში იმდენს აშენებდა ანგრევ, რომ სიცოცხლის ბოლოს აშენებული არა გაქვს. აი ეს არის. ამიტომ ჩვენ არა გვაქვს წარმატება სულიერ ცხოვრებაში.